régiment d'infanterie de la garde républicaine, commandement de la marine de Paris, d'une section. Ფრანგულ მხარესთან ერთად ხელი მოვაწერეთ მნიშვნელოვან კონტრაქტს, რომლითაც ვაგრძელებთ ანტისაჰაერო სისტემების შესყიდვას წელს. ჩვენ უკვე დავასრულეთ შესყიდვების პირველი ეტაპი, ხოლო მეორე ეტაპის ფარგლებში უკვე შევიძენთ საჰაერო თავდაცვის მართვისა და კონტროლის სისტემას, რითაც მომავალში უკვე შესაძლებელი იქნება ნატოს ერთიანი მართვისა და კონტროლის სისტემაში ინტეგრირება. ეს მნიშვნელოვნად ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას საჰაერო თავდაცვის კომპონენტში, რაც არის მნიშვნელოვანი გარანტია ჩვენი საჰაერო სივრცის დაცულობისა და ამით თითოეული საქართველოს მოქალაქის დაცულობისა.